Ახლა კი უკვე შემოგვიერთა მარიამ დინარაძე, დღეს პარასკევია და კვირის მიწურულს, როგორც ყოველთვის ის საინტერესო საიმედო, საკვანძო სიტყვა, საიმედო რეკომენდაცია განაპირობებს. ამჯერად მარიამ, როგორც ვიცი, გვირჩევ, რა პროდუქტებში არ ღირს ხოლმე ზედმეტი დანახარჯების გაწევა, ხო ესეა? კი ბატონო, მოგესალმებით. მარიამ, სულაც უნდა აღნიშნოთ, ძალიან ლამაზად გამოიყურა. ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოკლედ, დღევანდელი საიმედო რეკომენდაცია ერთ კონკრეტულ პროდუქტს არ დაეთმობა, დღეს ზოგად რეკომენდაციებს გაგიზიარებთ, რაში არ ღირს ზედმეტი თანხის გადახდა. Ну, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს ისეთი, ვისაც არ აქვს იმის ფუფუნება და შესაძლებლობა, რომ ზედმეტი გადაიხადოს და განსაკუთრებით ძვირადღირებულ პროდუქტებში, ფიქრობ, ისეთი საკმაოდ აქტუალური და საინტერესო რეკომენდაციები გამოგვივა. Მოკლედ, არსებობს ესეთი ტრენდული პროდუქტები, მოდური პროდუქტები შეიძლება დავარქვათ, რომელიც გამორჩეულია რითი? შედარებით უფრო ცოტა, არ გვხვდება ყველა ფეხის ნაბიჯი, შეიძლება ყველა მაღაზიაში არ იყოს, ცოტა შეიძლება უცნაური იყოს, უჩვეულო პროდუქტი იყოს, რა თქმა უნდა ძვირი ღირს ასეთი პროდუქტები და სახელგანთქმულია როგორც განსაკუთრებული გამორჩეული სასარგებლო თავისი თვისებებით. თუმცა აღსანიშნავია ის, რომ რა თქმა უნდა გარკვეული ნაწილი ამ პროდუქტების მართლაც არის გამორჩეულად სასარგებლო და არაჩვეულებრივი და საჭირო, მაგრამ არაერთი პროდუქტია ისეთი, რომელსაც დაუმსახურებლად აქვს ეს სტატუსი, რომ თითქოს არის გამორჩეული, განსაკუთრებული და დაუმსახურებლად ღირს, მოკლედ, განსაკუთრებულად ძვირი. ამიტომ აი ეს გადახარჯვა რომ არ მოვახდინოთ, აი ამას დაეთმობა დღევანდელი რეკომენდაციები. ის რომ მარკეტინგი ჩვენზე ზემოქმედებას ახდენს, ამაში კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, იმიტომ რომ ჩავატარეთ ასეთი ექსპერიმენტი. მომღერალს მარიტა როხვაძეს თხოვეთ, რომ შეეძინა ზეთი, მარილი და შაქარი. Ანუ ძალიან მარტივი პროდუქტები, ისეთი პროდუქტები, რომელიც ჩვენი ალბათ თითოეული ჩვენთაგანის ყოველდღიურობის ნაწილია და უბრალოდ დავალება იყოს ისეთი მარტივი, მას თხოვეთ რომ შეეძინა თვითონ რომელსაც ჩათვლიდა რომ იყო უკეთესი, აი ასეთი და ვნახოთ როგორ დასრულდა ჩვენი ექსპერიმენტი და სად გადახარჯა მარიტამ ფული. ჩემი დავალება იყო მოცემულ თანხაში შემეძინა საუკეთესო შაქარი, ზეთი და მარილი. ფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი გადაწყვეტილება მივიღე, შევიძინე ყავისფერი შაქარი, ვარდისფერი მარილი და სიმინდის ზეთი. ფიქრობ, უფრო გემრიელიც არის, მაგრამ ფაში ცოტათი განსხვავება მზესუმზირის ზეთთან შედარებით. ძალიან საინტერესო. როგორც ვივარაუდეთ, ტრენდული პროდუქტები შეერჩია მარიტამ, ჩვეულებრივი რაფინირებული მზესუმზირის ზეთის ნაცვლად, რომელსაც ძირითადად ვყიდულობთ ხოლმე სიმინდის ზეთი შეიძინა, თეთრი ჩვეულებრივი ჭარხლის შაქრის ნაცვლად ყავისფერი შაქარი და სუფრის მარილის ნაცვლად, თეთრი მარილის ნაცვლად ვარდისფერი მარილი. Ну, ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ეს ტრენდები ჩვენზე ზემოქმედებას ახდენს. Ახლა სად გადახარჯა და რამდენის ეკონომია, რამდენის დაზოგვა შეეძლო მას ამ ყველაფრის შეძენის დროს? იცი, ერთ რამეს ჩაგეკითხები. ეს ტრენდებია, ტრენდება თუ აქ არის მართლა რაღაც რეალობა? აი, მე ხშირად გამიგია, რომ ყავისფერი ჯობია თეთრს და ისიც მომისმენია, რომ არანაირი განსხვავება არ არის. შენ პირადად როგორ ფიქრობ? კი ბატონო, ზუსტად აი ამაზე საუბრობთ, რომ გარკვეული ტრენდული პროდუქტები ნამდვილად არის გამორჩეული, მაგრამ დღეს წარმოგიდგენთ ისეთ პროდუქტებს, რომელიც არ არის გამორჩეული და დავასაბუთებ, რატომ დავიწყებ ახლა ზეთით. მოკლედ, ძირითადად გამოვიყენებ მზესუმზირის ზეთს, ალბათ 90% მოსახლეობის ჩვეულებრივ რაფინირებულ მზესუმზირის ზეთს ყიდლობს, ყველაზე უფრო იაფია ის, შედარებით მარტივი ზეთია და ასე შემდეგ. მაგრამ ბევრისგან მსმენია, რომ აი მე მაგალითად სიმინდის ზეთი მირჩევნია, ბავშვებისთვის სიმინდის ზეთს ვიყენებ, იმიტომ რომ უფრო სასარგებლოა. სინამდვილეში როგორ არის საქმე, რომ შევადაროთ ეს ორი ზეთი ერთმანეთთან? ესე იგი, ორივე წარმოადგენს პოლიუჯერ ცხიმოვან მჟავებს, ანუ ორივე არის ერთი ჯგუფის ზეთი. სასარგებლო თვალსაზრისით მათ შორის სხვაობა ასევე არ არის, იმიტომ რომ ორივე არის რაფინირებული. რას გულისხმობს რაფინირება? გულისხმობს იმას, რომ ის პატარა
ნაწილა კების გადაარის გასუფთავებული, შესაბამისად არ აქვს სუნი გემო და ასე შემდეგ და ანუ ახური ზეთი არის არარაფინირებული ზეთი და ჩაულებრივი ისეთი მაღაზიაში ვყიდობთ, ეს არის რაფინირებული ზეთი, სხვა უბას გეუბნები. Ანუ ეს ზეთები არის რაფინირებული. Ამ პროცესში იკარგება ყველა სასარგებლო, ნუ თითქმის ყველა სასარგებლო თვისება, კი ბატონო. Ამიტომ რაფინირებული ზეთი ზოგადად სასარგებლო თვისებებით არ გამოირჩევა. Რაც შეეხება საფრთხეებს, იმიტომ რომ ზეთში გარკვეული საფრთხეებიც არის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც მათ შორის სხვაობა არ არის, იმიტომ რომ ზეთში ძირითადად წვავთ ხოლმე ჩვენ პროდუქტებს, კერძების მომზადების დროს და წვის პროცესში, რა თქმა უნდა, წარმოიქმნება მავნე ტოქსიკური ნივთიერებები. Მაგრამ ისევე როგორც ეს არ არის ლეგენდა, ეს სინამდვილეა. Კი ბატონო, მაგრამ აქ ნახეთ რა შეასაქმე, როცა არის ზეთი რაფინირებული, არა აქვს მნიშვნელობა, ეს არის მზესუმზირის თუ სიმინდის ერთი და იგივე ტემპერატურაზე 200 გრადუსზე ზე უფრო მაღალ ტემპერატურაზე წარმოიქმნება მათში მავნე ტოქსიკური ნივთიერებები, რომელსაც ქვია ბენზპირენი და აკროლეინი და ამისაც არ უნდა გვეშინოდეს ახლა განსაკუთრებით, იმიტომ რომ სახლის პირობებში, როდესაც სამზარეულოში ვამზადებთ კერძს, ამ ხელა ტემპერატურაზე ზეთი ვერ აღწევს. ამიტომ უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ერთი და იგივე. Ანუ ერთგვარი რეზუმე რომ გავაკეთოთ ზეთთან დაკავშირებით, არანაირი უპირატესობა შეიძლება ასე ითქვას, სიმინდის ზეთს მზესუმზირის რაფინირებულ ზეთთან შედარებით არ აქვს. Თუ არ ჩავთვლით ორმაგ ფას, ანუ ორჯერ უფრო ძვირი ღირს, პირობითად ის თუ ღირს 7 ლარი, ეს ღირს 13, 14, დაახლოებით 100. Ამიტომ ჩემი რეკომენდაცია არის, რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია შეიძინოს სიმინდის ზეთი, ამაში არაფერი ცუდი არ არის, მაგრამ უმჯობესია რომ ეს თანხა აქ დავზოგოთ და ამ თანხით შევიძინოთ სხვა უფრო სასარგებლო პროდუქტი. ქართველ დიასახლისებს როგორ უყვართ ეს გოგო? მე არათუ წარმოდგენელი მაქვს ბოლოს ზეთი რო ვიყიდე და ძალიან დიდი არჩევანის წინაშე რო ვიყავი, რა გავაკეთე? ამირეკა და დაურეკა რომ მარიამ, აბა გამახსენე რომელიც ჯობს ასეთი ციფრის, ისეთი ციფრის ცივი და წურვის თბილი და წურვის. Და აბა შეცავეთ ესეს ხანდახერ. მოკლედ გადავიდეთ უნდა შაქართან, შაქართან დაკავშირებით ცოტა უფრო კატეგორიული უნდა ვიყო, იმიტომ რომ აქ ცოტა ისეთ საკითხთან გვაქვს საქმე. მოკლედ თეთრი შაქარი არის ტრადიციული შაქარი, რომელსაც ვიყენებთ ჭარხლის შაქარი. Და ბოლო დროს გამოჩნდა ტრენდული შაქარი, ასევე არამხოლოდ ყავისფერი შაქარი ლერწმის, არამედ ქოქოსის შაქარი არის ძალიან პოპულარული და ტრენდული, 10ჯერ უფრო ძვირი ღირს ჭარხლის შაქართან შედარებით, 5ჯერ უფრო ძვირი ღირს ლერწმის შაქარი. Ну ლერწმის შაქრით დავიწყებ, შევატარებ. Გარდა ფერისა შემიძლია ვთქვა, რომ არანაირი სხვაობა მათ შორის არც სასარგებლო და არც უსაფრთხოების თვალსაზრისით არ არის. შაქარი ზოგადად ვიცით, რომ არის ცუდი პროდუქტი. საშიში კი არა და ნუ დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა, საზიანო, საშიშს ვერ დავარქმევთ, საზიანო ჩვენი ჯანმრთელობისთვის და ეს ორივე შაქარი არის იდენტურად არასასურველი ჩვენი ჯანმრთელობისთვის. Რა თქმა უნდა, ერთნაირად საზიანო. კი ბატონო. ვინმეს თუ აქვს რაღაცა სურვილი რომ უბრალოდ აი ამ რაღაცა ეგზოტიკური ფერის გამოაწყოს და სტუმარს გაუმასპინძლოს, რა თქმა უნდა შეუძლია შეიძლება, მაგრამ თუ სასარგებელზეა საუბარი, რა თქმა უნდა 5ჯერ ძვირის გადახდა ნამდვილად არ ღირს. რაც შეეხება სხვა ტიპის შაქრებს, როგორც არის ფრუქტოზა და ასევე ქოქოსის შაქარი, რომელსაც თქვით 10ჯერ უფრო ძვირი ღირს, წარმოიდგინეთ, ძალიან ძვირია და რატომ ვიქნები კატეგორიული ვიქნები თქო რომ თქვი, იმიტომ რომ წარმოებლები ძალიან ხშირად ხას უსვამენ იმას, რომ ქოქოსის შაქარი ნებადართულია დიაბეტიანი პაციენტებისთვის, იმიტომ რომ აქვს დაბალი გლიკემიური ინდექსი. სინამდვილეში არ შეიძლება ქოქოსის შაქარიც დიაბეტიანი პაციენტებისთვის არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ მას აქვს საკმაოდ მაღალი გლიკემიური ინდექსი და ამ შემთხვევაშიც მათ შორის სხვაობა არ არის. კიდევ უფრო სარწმუნო რომ იყოს ეს ჩემი ინფორმაცია, არგუმენტები, კი ბატონო, შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორის ინტერვიუ, რომელიც დაცულებით გვეტყვის, რატომ არ ღირს ქოქოსის შაქარში ძვირის გადახდა. ფრუქტოზა უსაფრთხოა მხოლოდ ხილიდან ბუნებრივად მიღებული და არა სუფთა სახით. კვლევებით დავადგინეთ, რომ ფრუქტოზას ისეთივე უარყოფითი გავლენა აქვს ცხოველების ტვინზე, როგორც ტრავმის შემდეგ აქვთ ხოლმე. ასევე მცდარია შეხედულება, თითქოს ქოქოსის შაქარი ჩვეულებრივ თეთრ შაქარზე უკეთესია. ეს ასე არ არის. ქოქოსის შაქარ შესაძლოა ჰქონდეს შედარებით დაბალი გლიკემიური ინდექსი, თუმცა სხვაობა იმდენად მცირეა, რომ მისი მიღება კატეგორიულად არ შეიძლება დიაბეტიანი პაციენტებისთვის. ქოქოსის შაქარი ვერ ჩაითვლება ჯანსაღ და დაბალ კალორიულ პროდუქტად. იცი რა მაოცებს ეს გოგოზის თბილისში და ხან კალიფორნიიდან, ხან ლოს-ანჯელესიდან, ოქსფორდი, კემბრიჯი, ბოსტონი. სულ ესეთ ინფორმაციებს გვაწვდეს და მართლა ძალიან ძლიერი არგუმენტია. ძალიან ძლიერი არგუმენტია მათ შორის მეცნიერებთან. კი ბატონო, მოკლედ ჩაქართან დაკავშირებითაც გავარკვიეთ, არ ღირს 5ჯერ
მეტის გადახდა, თუ კი თანხა არის გადამწყვეტი. საერთოდ არ ღირს შაქართა მიძალება. Და რა თქმა უნდა, სხვა შორის დღეს ისეთი პროდუქტები ავარჩიებ, სამივე შემთხვევაში მარილი შაქართა ზეთი, რომ საერთოდ უმჯობესია თუ არ გამოვიყენებთ, რაფინირებულ ზეთს გულისხმობ, რა თქმა უნდა, შესაწოვად, შემწვარ პროდუქტებს თუ მოვერიდებით ზოგადად და იშვიათად მიირთვათ, უკეთესია და სხვა შემთხვევაში არარაფინირებული ზეთი, რომელიც გაჯერებულია სასარგებლო თვისებებით, შეგვიძლია მოვასხათ უკვე დასრულებულ სადილს ან სალათი იქნება თუ ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ რეკომენდაციას ამ პროდუქტებს არ უწევთ, მაგრამ ესე ხან მარილი მოგვინდება ეხლა ხან შაქარი ხან ზეთი, ამიტომ უმჯობესია რომ აქ დაზოგვა მოვახდინოთ თანხების და გადავინაცვლოთ მარილთან. მარილი არის ძირითადად ნუ სამნაირი. ერთი არის ჩვეულებრივი სუფრის მარილი, რომელიც ძალიან იაფიღეს და ხელმისაწვდომია. ასევე არსებობს ზღვის მარილი, შეფძარეულებს უკვე ფათაშორის და ჰიმალაის მარილი, კი ბატონო, წარმოდგენილი არის ვარდისფერი მარილი. აი შეფძარეულებ, როდესაც გვიზიარებ, დიახ. მე წელს ვიყავი ჰიმალაიში. მოვიარენ თელი. აგვისტოში, ნუ სექტემბერში. არსად იქ ვარდისფერი ჰიმალაის მარილი არ არსებობს. იმიტომ რომ გააქვთ ექსპორტზე და ყიდიან სხვადასხვა ქვეყანაში. კი ბატონო, მოკლედ შეფებს უყვართ ძალიან. ყატყუები. უყვართ თავიანთ რეცეპტებს რომ გვიზერებენ. ზღვის მარილი ამბობენ თითქოს არანაირი გემოში სხვაობა მათ შორის არ არის. რაც შეეხება შემადგენლობას, მცირედი სხვაობა არის და გეტყვით ახლა რა სხვაობებია. ესე იგი, ჩვეულებრივი სუფრის მარილი, რომელიც ღირს დაახლოებით ლარი და 25 თეთრად ვიყიდემე, 1 კილოგრამზეა საუბარი, არის ნატრიუმის ქლორიდი გამდიდრებული იოდით. მეტი მასში არაფერი არ არის. რაც შეეხება უკვე ზღვის მარილს, აქ უკვე არის ცოტა სხვადასხვა ელემენტები, კალიუმი, მაგნიუმი და ასე შემდეგ. ჰიმალაის მარილში კიდევ უფრო დიდი რაოდენობით არის ეს ელემენტები წარმოდგენილი, ფერიც სწორედ აი ამ მინერალების დამსახურება. და სწორედ ამით სარგებლობენ წარმოებლები და ესეთ იმას გვიქმნიან, რომ თითქოს უკეთესია და ამაში უნდა გადავიდეთ. დიდი განსხვავებაა თითქოს. სხვაობა თანხაში არის 15-ჯერ მეტი. და არ ჰიმალაის მარილი ჩვეულებრივ თეთრმარილთან შედარებით ორჯერ უკეთესიც არ არის. იმიტომ რომ ის ელემენტები, რომელიც სინამდვილეში მართლაც არის, იმდენად მცირე რაოდენობით არის, რომ ჩვენ უნდა ვჭამოთ 2 კილოგრამი მარილი, რომ ის ელემენტები 9-5 მარილი უნდა შეჭამოთ. იბატონო, რომ აითვისოს ჩვენმა ორგანიზმმა. ამიტომ თუ მანდამაინც კალიუმით გვინდა შევისოთ ორგანიზმი და მაგნიუმით და სხვადასხვა ნივთიერებებით, რა თქმა უნდა ჯობია რომ დავზოგოთ და ვიყიდოთ ლარი და 25 თეთრიანი მარილი. და იმ მორჩენილი თანხით ვიყიდოთ პირობითად კარტოფილი, ბანანი, ჩირი, რომელიც ძალიან მდიდარი არის კალიუმით და სხვა სასარგებლო ქვეყნები. მარილი ახსენა და უცებ გამახსენდა მეგობრობა და გამახსენდა ჩემი მეგობარი ირაკლი ზამბახიძე, ახლა ძალიან გაბრაზდება, იმიტომ რომ ამას ვამბობ, იმიტომ რომ ეძალება ძალიან ბევრ მარილს და შენ შაქარზე ამბობდი, რომ განსაკუთრებული მოხმარება არ შეიძლება ამ შაქრის. მარილზეც იგივე ფორმულა მუშაობს თუ არა? კი ბატონო, ძალიან ძალიან კარგი კითხვა. მარილის დასაშვებია დღიური დოზა ზრდასრული ადამიანისთვის არის 4-დან 6 გრამამდე, მილიგრამამდე, არა გრამამდე. ანუ ეს არის სადღაც ერთი სავსე ჩაის კოუზი. მაგრამ ჩვენ არ ვითვალისწინებთ, იცით რას, რომ ნებისმიერ პროდუქტში აი პურს თუ ყიდულობთ 200 გრამს, უკვე იქ 1 გრამი მარილი ანუ არ იგულისხმება აქ ის, რასაც ჩვენ. კი ბატონო. ასე არის, აი 1 ლიტრი ბუნებრივი რძე. ხო, ჩვენ რილოა, მაგრამ მაშინ ბუნებრივად არის მარილი. ანუ სხვადასხვა პროდუქტი ისედაც შეიძლება მარილი. იგივე რაღაც შაქარზე შეგვიძლია ვთქვა, რა თქმა უნდა, ხილშიც არის წვენი და ყველა პურშიც და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში. ანუ საბოლოო ჯამში თუ საერთოდ მარილს ამოვიღებთ რაციონალურ სადილში არ მოვაყრით, ასე ვთქვა, ისედაც მაინც მოხდება ჩვენს ორგანიზმში. ნორმას მივიღებთ ჩვენ ამ მარილს, მაგრამ თუ მაინც და მაინც ერთ ჩაის კოვზე მეტი ეს არ უნდა იყოს. სხვა შორის ერთი ძალიან საინტერესო მეცნიერი ჩავწერეთ მარილთან დაკავშირებით და ასეთი რამ გვითხრა, რომ მარილ ჩვენ ხომ ყველა ერთნაირად მივირთმევთ მარილიას და რაღაცა გემო ვიცით, რომ აი ეს არის მარილიანი და უმარილო. ჩვენ რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში, მაგალითად 2 კვირის განმავლობაში, 3 კვირის განმავლობაში, ინდივიდუალურია, საერთოდ ამოვიღოთ მარილი გამოყენებიდან, აი ეს აბსოლუტურად უმარილო პროდუქტები რომ მივირთვათ, ჩვეულებრივად აი ამ პერიოდის გავრცელების შემდეგ ისეთივე გემო ექნება იმ კერს, როგორიც მანამდე ჭამდით მარილიას. კი, ანუ ეს არის ჩვენი ენის რეცეპტორები, ეჩვევა, ანუ ახალშობილ ბავშვს ჩვენ თუ არ გავასინჯებთ მარილიან კერს, მას არასდროს არ გაუჩდება სურვილი და ისეთივე გემრიელი იქნება მისთვის სადილი და ასე შემდეგ. ჩავატარო.
Ki, ცოტა რთული ჩასატარებელი ხო ფლატ უმარილოდ ყოფნა ძალიან ძლიერ. მე ვერ მოვკარი. ყური რაღაცა შევნებოდი კეტრინს. შენ გიყვარს მარილიანი საჭირო? პირიქით, მე მიყვარს უმარილო და არასოდეს ჩაიშია. ნაკლებად მარილიანი შაქარს გასაგები არც მე, მაგრამ მარილი საერთოდ არ უკეთებს ეჭმოს. ზომიერად იცით, მაგრამ უმარილოს აი შაქარს რაც შეეხება, გამიჭირდა ერთხელ თქვი კიდეც ეთერში რომ გამიჭირდა ყავაში და აი სუფთა სახით შაქრის ტკბილის გარეშე არ შემიძლია, ცოტა შოკოლადს რაღაცა ტკბილს მაინც ჭამხოლ, მაგრამ ჩაიში და ყავაში უარის თქვა გამიჭირდა, მაგრამ თავს ძალა დავატანე, აი დაახლოებით 10 დღე გაგრძელდა ეს ჩემი ბრძოლა. მაგრამ საერთოდ აღარ მაქვს მოწმობა. ახლა ალბათ დამეთანხმების თუ შემთხვევით დალევი აღალეთაც. ერთ ყუთსაც ვერ დალევი, კონდენატ რჩევაზე. იოდიზირებული მარილი. ჩვენს ბავშვობაში აი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო და ჯიბიოდა ბებიაჩემო ხო, რომ მოეტანათ ეს ეყიდათ იოდიზირებული მარილი. რა უნიკალური თვისებით გამოირჩევა ჩვეულებრივი მარილი? ჩვეულებრივი მარილიც ის რომელიც იყიდება, ანუ ეს ჩვეულებრივი მარილი ჩვენი კანონმდებლობით ეს არის უზრუნველყოფილი რომ აუცილებლად უნდა იყოს იოდიზირებული, იმიტომ რომ საქართველო არის იოდდეფიციტური ქვეყანა და ნებისმიერი მარილი რომელსაც თქვენ მაღაზიის დახლებს ყიდლობთ არის იოდიზირებული. აწერია თუ არაწერია? აწერია, ყოველას აწერია. აწერია, შეიძლება წინ ფასადზე არ ეწეროს, მაგრამ უკანა მხარეს როცა გადააბრუნებთ ეტიკეტზე შემადგენლობაში აუცილებლად. ნახავს ეს პატარა გოგო ამდენ ცოდნას გაოგნებული. ამიტომ ყველა მარილი არის იოდიზირებული მარილი დახლებს ჩვენთან. არა, ვერ მოხდება, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ იყოს სხვანაირად. ყველა მარილი იოდიზირებული, ამიტომ ჩემი რეკომენდაცია რომ ცოტა მარილი მირთვით, მაგრამ მირთვით ჩვეულებრივი თეთრი მარილი, ლარი და 25 თეთრიანი და ნუ გადაიხდით ზედმეც, რა ვიცი, ვისთვისაც თანხებს მიშოვა. ხარჯი სადაც არ გვაკლია და ამაში მაინც შეგვიძლია რომ დავზობთ. არასოდეს არ მომბეზდება ამ ადამიანის სმენა. სხვათაშორისა დავაანონსებ, არ ვიცი როდის, მაგრამ უახლოეს პერიოდში გაგაცნობთ იმ პროდუქტებს, იმ ტრენდულ პროდუქტებს, რომელშიც ღირს ზედმეტის თანხის, ზედმეტი თანხის გადახდა. უბრალოდ ზედმეტი უკვე აღარ ქვია ამას. აღარ ქვია. ანუ ზედმეტის გადახდა, იმიტომ ნამდვილად გამორჩეული, განსაკუთრებული და არაჩვეულებრივია, მაგრამ დღევანდელ პროდუქტებს ეს არ ეხება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.